მარშალი იყო გოლოვანოვი. ხო და ისყვება სხვადასხვა, რომ ასე და ასე ხშირად ყვებოდაო, როცა კარხასიათზე იყო ანეკდოტებსო და სვანებზე განსაკუთრებით უყვარდაო. სვანი შეხვედრია თურმე მეორე სვანს. მეორე სვანს კი არა, მეგობარ შეხვედრია. ხო, აბა მეორე სვანს არ შეხვდებოდა. ხო, მეორე სვანს. ხო და ისა სათვალები ქონია მეგობარს. იმას და შეხვდა, რო შეხედა ამ სვანმა, მოეწონა ეს ტყობა ყვითელი იყო რაღაცა და ოქრო ეგონა. ხო და სათვალი მოეწონა. სათვალი მოეწონა და არა, კარგი სათვალები გიკეთია რაღაცა. თუ ასე მოგწონსო გაჩუქებო რა. აჩქებს. ხო და აიგო და მეცა. გავიდა ხაიდა ერთი წლის მერე შეხვდა კიდევ ერთმანეთს. და ეს სათვალები მკეთია. მაგრამ შუშები არა აქვს. და რატო არა აქვს შუშები და ასე უფრო კარგად მოყურე.